რადიო იმედი გესალმებათ. მადლობა რომ გვისმენთ თელ საქართველოში და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი Gym, ვიდეოჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე, რადიო იმედის Facebook გვერდზე, YouTube არხზე და ტელეკომპანია იმედის YouTube არხზე, რომელსაც მილიონზე მეტი გამომწერი ყავს. დღეს ორშაბათია და როგორც ყოველთვის ორშაბათობით გვერდება მიხეილ ცაგარელი კვირის ასტროლოგიური პროგნოზით. Სიამოვნებით მივესალმები მას დილამში. დილამშვიდობისა, ბედნიერი დილა, დღე, კვირა, ყოველივე კარგი მინდა გისურვოთ და განწყობა დადებითი, იმიტომ რომ იცი თქვენ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრე ამის შესახებ, რომ არსებობს თვის განმავლობაში ერთი კვირა, რომელიც ყველასთვის კარგია. აი ეს კვირა ზუსტად ეხლა. ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის პოზიტიურია, შესაძლებლობებით ახსოვსე, მაგრამ ჩემი თხოვნა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები მოაგვაროთ შაბათამდე. Toro შაბათი კვირა უკვე მთლად ისეთი არ არის როგორც წინა დღეები. Რატო? იმიტომ რომ ამის შემდეგი კვირიდან ჩვენ უკვე დედამიწა უარყოფით ენერგოველში გადაგვიყვანს, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი იქნება და ახლობებით 15 ივლისამდე გასტონს. და ეს ერთულეები იქნება გაცილებით მეტი. ამიტომ მე ახლა თუ რაღაცა გაქვთ მოლაპარაკებების შეხვედრები, ახალი იდეა, პროექტი, სამგზავრო ხარ და რასშო თუ გაქვთ საშუალება რომ ამ კვირაში და განსაკუთრებით შაბათამდე მოასწროთ, იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ უფრო ნაყოფიერი იქნება თქვენი მოქმედება, შედეგებიც უკეთესი იქნება და წარმატებაც უფრო მეტად მოვა. მთლიანობაში კვირა ვიმეორებ, კარგია და გუშინ თქვენ მოგეხსენებათ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო მზემ გადანაცვლა ერთი თვით კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე კირჩხიბის ზეგავლენის ქვეშ ვიმყოფებით ყველანი. ანუ მოიმატებს უახლოეს ერთ თვეში ემოციურობა, მგზნობიარობა, რომანტიულობა, ინტუიცია ადამიანებში ზოგიერთში სენტიმენტალურობაც კი ამასთან ერთად განსაკუთრებული ტოლვა იქნება ოჯახისადმი, ტრადიციებისადმი, ეროვნული ფასეულობებისადმი ადამიანებში და არ გაგიკვირდეთ თუ ეს ნებისმიერ ნიშანს გაუძლიერდა ესეთ სურვილები და სხვა შორის შეიძლება აქ ძალიან კარგი ურთიერთობები ჩამოყალიბდეს ნაცნობთან, ახლობლებთან, ზოგჯერ სადღესასწაულო ესეთ სუფრასაც თუ გაშლით ახლობლებისთვის იქნება ძალიან კარგი შედუღაბებას შეუწყობს ეს ყოველივე ხელს და მოდი ამშვათ ახლა კიდე რამ შუანი მოვლენები გვაქვს 4 გეომაგნიტური დღე გვაქვს დღეს ორშაბათს, ხვალ სამშაბათს და კიდევ გვაქვს პარასკევი და კვირა. ესე იგი რა თუ კი აქ იგზანით გარკვეული დისკომფორტი, დაუშვათ იქ თავის ტკივილი უგონებობა და ამ შემდგომ იცით რა უნდა გააკეთოთ? ან წნევა თუ მაღალია, ან თუ დაბალია ყავა. აწევთ მოიყვანს წესრიგში ორგანიზმს, უკეთესად იგრძნობ თავს და მე შრომისუნარიანობას მოიმატებს თქვენი. ეხლა რაც შეეხება სხვა მოვლენებს, პლანეტა მარსს მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება ამ პლანეტაზე, რატო? იმიტომ რომ შემდეგ უბრალოდ ახლა კვირა რომ მოვა, კვირიდან იგი იწყებს თითქმის 9 აგვისტომდე იქნება გადადის ახლა ყურო ზოდიაქოშია და უკვე კვირას გადადის ტყუპებში. ტყუპებში იქნება 9 აგვისტომდე. ეხლა მოვლენა საინტერესოა რატო? იმიტომ რომ მარსს ტყუპებში უფრო უყვარს ყოფნა ვიდრე მაგალითად ყუროში. ეს უკვე გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ კომუნიკაცია გავზარდოთ. ამიტომ ყველას მოემატება უკვე კვირა დღის შემდგომი ორშაბათიდან ფაქტობრივად კომუნიკაციური ნიჭი უნარი, შესვლის უნარი ურთიერთობებში ადვილი. ძალიან კარგი პერიოდი იწყება, მათ შორის იმ კუთხით, რომ აქ ადამიანებში უფრო მეტად იხსნება გონება, מחვილი ტვინი ხდება და საინტერესო ახალი იდეების, პროექტების ჩამოყალიბების შესაძლებლობა. და თუ რაღაც ტექნიკური საკითხების მოგვარება გინდათ, აი საუკეთესო დრო. ყველა ვის მუშაობს ტექნიკასთან, დაუშვათ იგივე კომპიუტერულ პროგრამულ სისტემებთან, თანამედროვე ტექნოლოგიებთან, აი მათთვის იწყება ოქროს ხანა. შეიძლება ძალიან საინტერესო გამოგონებებიც გქონდეთ ამ კუთხით, მათ შორის სამისტორო კვლევითი კუთხით. სხვა შორის მასმედიისთვის კარგია, იმიტომ რომ სწორედ მასმედიას მართავს ტყუპების ზოდიაქო მარსის გადასტო უფრო შეიძლება უფრო დინამიური გახადოს იგივე დაუშვათ გადაცემები, ახალი პროექტები და ასე შემდგომ და ამ კუთხითაც იქნება საკმაოდ საინტერესო ტურიზმი განვითარდება საოცრად, იმიტომ რომ აქაც დინამიზმი მოემატებს ტურისტული გაცვლები, მგზავრობა, მოგზაურობის მომენტები უფრო აქტუალური გახდება. ეხლა მოდი ამშვათ კიდევ სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც აქ საყურადღებოა, აი მაგალითად ორშაბათ, სამშაბათ, დღეს და ხვალ. შემოქმედებითი მუშაობისთვის, შემოქმედებითი ნიჭის და უნარის გამოსწავლად, სხვა შორის სასკვარლო ურთიერთობებისთვის, სასკვარლო პაემნებისთვის, ქორწინებისთვის ძალიან კარგი დღეებია. 4 შაბათი, 5 შაბათი, ვისაც აქვს სურვილი რომ იყიდოს, შეიძინოს, ან გაყიდოს მანქანა. აი მათთვის არის ძალიან კარგი დრო, ძალიან ადვილად მოხდება ეს ყველაფერი, თქვენ თვითონ გაიკვირდებათ როგორ. 4 შაბათი, 5 შაბათი ძალიან კარგია თვით შემეცნებისათვის და საკუთარი კომპეტენტურობის გამოსავლენად ასევე. რაც შეეხება ახლა ისე დღეებს, როგორც არის პარასკევი და შაბათი, ითხოვენ ცოტა მეტ ყურადღებას, იმიტომ რომ
უნებურად შეიძლება მოხდეს, ან იყოს ეს სპეციალურად გაკეთებული, შეიძლება იყოს რაღაცა იურიდიული შეცდომები დაშვებული. რაც მერე გახდება სერიოზული უსიამოვნების მიზეზი. და ამიტომ ვკითხით, ცოტა ყურადღებით ვიყოთ, თუ რაღაც იურიდიულ სფეროსთან გაქვთ ურთიერთობა, აქ დაეღწევით გამოცდილ ადამიანებს, გამოცდილ იურისტებს და კარგად გადახედეთ ყველა ხელშეკრულებებს, რომ იქ რაიმე სახის შეცდომები არ იყოს. ამის გარდა კვირას არ აყვეთ პროვოკაციებს, იმიტომ რომ პროვოკაციების ტენდენცია უკვე ცოტა მოიმატებს ამ დღეს, ცოტა მეტად ვაკონტროლოთ საკუთარი ემოცია. ეს ტენდენციები ამ კვირისა მაქსიმალურად გავითვალისწინოთ, რომ კვირა უფრო ნაყოფიერი იყოს და უფრო წარმატებული და ეხლა უკვე ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, რაც შეეხება პირობებში მოიტაუნიშოთ, რომ ყველა ნიშნისთვის კარგი დროა, ამიტომ გამოიყენეთ განსაკუთრებით შაბათამდე პერიოდი, დავიწყოთ ვერძით. ვერძებო საკმაოდ კარგი პერიოდი გაქვთ ყველაფრისთვის, კონტაქტები, შეხვედრები, მოლაპარაკებები. ეხლა მე მინდა კიდევ ერთი რამ გთხოვოთ, შემდეგ ორშაბათს წინ დავანონსებს პლანეტა მერკური, ეს გონების კომუნიკაციის ინტელექტის მმართველი პლანეტა, ხდება რეტროგრადული, უკუმავალი საკმაოდ დიდი ხნით. საერთოდ თუ არის 3 კვირა, ეხლა არის 25 დღე, მისი რეტროგრადულობა საკმაოდ დიდია და ეს ნიშნავს იმას, რომ შემდეგ კვირიდან უკვე შეუშლის ყველა სახის საყიდლებს, ახალი საქმის დაწყებას, ხელშეკრულებების დადებას, მოლაპარაკებებს, მოგზაურობებს. ამიტომ აქ იქნება ძალიან ბევრი ხელისშემშელი ფაქტორები, ამიტომაც კიდევ ერთხელ ვამახვილებ ყურადღებას ყველასთვის, რომ ეს კვირა მაქსიმალურად გამოიყენოთ, რამდენადაც ამ შესაძლებლობები გვაქვს. ვერც აქ ძალიან კარგი შესაძლებლობა მოგზაურობისთვის ამ კვირის განმავლობაში მრავალფეროვანი კონტაქტები, შეხვედრების, მოლაპარაკებების კუთხით ძალიან კარგი დროა. აქ შეგიძლიათ ახალი ინფორმაცია მიიღოთ სწავლისთვის, ვაჭრობის გამოცდების ჩასაბარებლად ძალიან კარგი პერიოდია და სხვათა შორის საოჯახო ურთიერთობებისა და კონტაქტებისთვის. აქ შეგიძლიათ მაგალითად ურთიერთგაგება პოვოთ არა მარტო ოჯახის წევრებთან, არამედ დაცსაებთან. ზოგიერთ მემკვიდრეობით საკითხებიც კი შეიძლება კარგად გადაწყდეს. ინტუიცია მძაფრია თქვენში, მასზე დაყრდნობით სწორ არჩევანს აკეთებდა, სხვათა შორის შემოქმედებით იჭის უნარის გამოსავლად ძალიან კარგი პერიოდია. ფინანსური კუთხით, საქმიანი კუთხით, საინტერესო პროგრესული იდეები შეიძლება გამოჩნდეს თქვენში და ეს ყველაფერი გაძლევს საშუალებას უფრო პოპულარული გახდეთ. ჯანს არ უჩივით, ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, ამიტომ შეუძლია ამ ნიშანს აქტიური მოქმედება და საკუთარ თავზეც პასუხისმგებლობის აღება. რაც შეეხება კუროს, კურო ნელ-ნელა გამოცოცხლდება, იმიტომ რომ კირჩხიბში რადგან გადავიდა მზე, ენერგოტონუსი კუროს ეხა ნელ-ნელა მატულობს, ანუ თანდათან სიკოემო უცებ არა, მაგრამ თანდათან სიკოემო წურის სტაბილურობას თვალსაცემი გახდება და შესაძლებლობები წარმატების ექნება მეტი. კუროებს აქვს საშუალება არა მარტო მატერიალური დივიდენდების გამოჯობესების ამიღებისა, მათ შორის ადრეული საქმეებიდან, არამედ აქ შეუძლია სხვათა შორის ძალიან საინტერესო კონტაქტები დაამყაროს, ახალი ადამიანები გაიცნოს, პარტნიორული თანამშრომლობა დაიბეოს, საინტერესო წიგნი წაიკითხოს, ამ ინფორმაცია მიიღოს, რომელიც მერე ახალი იდეა შექმნის, ან შეიძლება ახალი პარტნიორული ჩამოყალიბების წინაპირობა გახდეს. ანუ პერიოდი კარგია, კონტაქტურია და ამიტომ კუროს მართებს საერთოდ კუროს ნაკლებია კონტაქტის მომენტი სხვებთან, მაგრამ ეხლა სამყარო ეუბნება კონტაქტი, შეხვედრები, მოლაპარაკებები, იმოძრავეთ, ზედმეტად ნუზი ხართ, ნუწევ ხართ, იმოგზაურეთ, რაც შეიძლება მეტი დინამიკა. ეს გაძლევთ საშუალებას, რომ საინტერესო ადამიანების გაიცნოთ, პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოაყალიბოთ, საინტერესო იდეებით ჩამოაყალიბოთ და სხვათა შორის ძალიან ბევრი დაეხმარებოთ. შეიძლება აქ ურთიერთგაგება უცებ იგრძნოთ მეზობლებთან, მეგობრებთან, ნაცსაებთან, მათი ასე ვთქვათ დახმარების ფაქტორიც ერთიორად მოიმატებს. რაც შეეხება უკვე ტყუპები, რასაკვირველი ჯერ კიდევ მართალია მზე უკვე გამოვიდა თქვენი ზოდიაკოდან, მაგრამ ეს კვირა ჯერ კიდევ გაძლევთ საშუალებას, რომ იყოთ ისევ ძალიან პოპულარულები, ძალიან გონებამახვილები, ყურადღების ცენტრში ადვილად მოხვდეთ. თქვენ გაქვთ საშუალება, რომ იდეების რეალიზაციაც მოახდინოთ, საინტერესო ახალი პროგრესული იდეები ჩამოაყალიბოთ, ახალი მეთოდოლოგიები დაანერგოთ. მოგზაურობის კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, შარმი, ქარიზმა, ჯერ მიმზიდველობა საკმაოდ მაღალი გაქვთ. ამიტომ სასქესო კონტაქტებისთვის, პირადი ურთიერთობებისთვის ეს ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. შეხვედრები, მოლაპარაკებები, თქვენ ადვილად ხდებით ჯერ კიდევ საყოველთაო ყურადღების ცენტრში, რაც გაძლევთ იმის საშუალებას, რომ იყოთ მეტად წარმატებული, ენერგიულები, აქტიურები და მიაღწიოთ კიდეც ასე ვთქვათ კარგ შედეგებს. რაც შეეხება კირჩხიბებო თქვენი დროა. იწყება თქვენთვის საუკეთესო პერიოდი. მართალია ცოტა არ გაგიმართლოთ იმ კუთხით, რომ 1-დან 15-მდე ჩვენი ცოტა რთული პერიოდი გვაქვს და თან მერკური უკუმავალია და ხელს უშლის ახალი იდეების რეალიზაციას, მაგრამ მაინც სხვებთან შედარებით თქვენ ხართ ყველაზე წარმატებული. იმიტომ რომ ზე რადგან გადმოვიდა თქვენ ზოდიაქოში, ყოველ დღე ნელ-ნელა იმატებს თქვენი ენერგია. ამიტომ იგრძნობთ, რომ თანდათან უმჯობესდება განწყობა, თანდათან ასე ვთქვათ, მოდიხარ ჯანზე, ხდებით უფრო აქტიური, ენერგიული, ნაკლებად იღლებით, შრომის უნარიანობა მატულობს,
ინტუიცია მზარდი ხდება, რომელიც გეხმარება სწორი არჩევანის გაკეთებაში. შემოქმედებითი მუშაობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. თანდათან უკვე გინდათ ბიზნეს საქმიანობა, გინდათ ფინანსური კუთხით, გაუმჯობესების ტენდენციები მოიმატებენ, ოღონდ თანდათან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ეს უცებ არ მოხდება. აი ნელ-ნელა მატულობს ეს ყველაფერი. თქვენ შედიხართ ამ პოზიტიურ თქვენთვის ზონაში და ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი ხდებით. ამიტომ აიღეთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, ეხლა ნუ შეგეშინდებათ ნუ რა ფრის, იმიტომ რომ თქვენ როგორც ორგანიზატორიც, როგორც ლიდერი უკვე ივარგებთ, იმიტომ რომ ეს ჯანი, ენერგია თანდათან გეძლევათ, რაც საჭიროა ყოველივე ამისთვის. რაც შეეხება ლომს, კარგი პერიოდი აქვს, სხვა შორის ეს კვირა კარგია ლომებისთვის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ენერგია აქვს, ჯანზეა, შესაძლებლობები პოზიტიურია, ყურადღების ცენტრშიც ადვილად ხდება და აქედან გამომდინარე შეუძლია ბიზნეს პროექტებში ჩაერთოს, პარტნიორული თანამშრომლობაც საკმაოდ კარგად წარმართოს, აქ შეუძლია ფინანსური მდგომარეობაც გაუმჯობესოს, ანუ შესაძლებლობებით ახსოვს ეს პერიოდი, ესაც ლომი კვლავ ყურადღების ცენტრშია და ადვილად იღებს საკუთარ თავზე ნებისმიერ პასუხისმგებლობას, არაფერს არ უშინდება და საკმაოდ პრინციპულია შორის, მაგრამ შემდეგი კვირიდან ლომს ეწყება ერთ-ერთი ურთულესი პერიოდი, რომელსაც ქვია დაბადების წინა პერიოდი, ხო? აი ამიტომ ეცადეთ რომ აი რაღაც მნიშვნელოვანი საქმეები, იდეები, პროექტები, ხელშეკრულებები გინდათ, მოლაპარაკებები მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი ამ კვირაში დაასრულოთ, რომ შემდეგი კვირიდან გადახვიდეთ უფრო მშვიდ ხოროვსულ რიტმზე. რაც შეეხება ქალწულებს, ბევრი რამ გამოსდის ამ ნიშანს, იმიტომ რომ ენერგოტონუსიც ემატება, შრომის უნარობაც მატულობს, იღბლიანობა მის მხარეს გადადის აშკარად და სხვა შორის ზოგიერთ მათგანს მოუნდება აქ რაღაცა სასიყვარულო, საიდუმლო ურთიერთობების ჩამოყალიბება და ზოგიერთი ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი აღმოჩნდება ესეთ საიდუმლო პარტნიორულ ურთიერთობებში. ამის გარდა შეიძლება სხვა შორის წარმატებას მიაღწიოთ შემოქმედებითი კუთხით. მაგრამ ამ წარმატებების შესახებ თქვენ ამ ცნობ საზოგადოებას მოგვიანებით. ეხლა არა. ძალიან კარგი პერიოდია ბიზნეს პროექტებისთვის და მატერიალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, ხელშეკრულებების დასადებად. აქ შეიძლება ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობაც იყოს მეტად ნაყოფიერი. ამიტომ მთლიანობაში კვირა ყოველხრივ კარგია, გამართლებულია, თანდელნელა ჯანიც გემატება და ეს გაძლევს საშუალებას, რომ ყურადღების ცენტრშიც მოექცეთ, გინდ პარტნიორული კუთხით, გინდა ინდივიდუალური საქმიანობის კუთხით იყო წარმატებული და მათ შორის მატერიალური კუთხითაც, ასე ვთქვათ, მიაღწიოთ გარკვეულ წარმატებებს და შესაძლებლობებს, რაც გაძლევთ ახლებურად ფრთების გაშლის შესაძლებლობას. რაც შეეხება სასტორებო კვირა კარგია, შემდეგ კვირა უკვე ნაკლებ ეფექტურია, ამიტომ ეს კვირა მაქსიმალურად აქტიურად გაატარეთ, იმიტომ რომ აქ გრძნობთ, რომ ყველას განიღებ დახმარებას. მეზობლები, მეგობრები, ნაცავები, ყველა თქვენს გვერდით არის, პარტნიორული თანამშრომლობაც, ამიტომ მეტად ნაყოფიერ ელფერს იღებს და ამ პერიოდში სხვა შორის ინტუიციას მდგრადი გაქვთ თქვენ და რაც მეტად კარგი ურთიერთობები გექნებათ ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან, ეს ხელშეუწყობს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას. შეიძლება სხვა შორის ახალი წინადადებები მიიღოთ იმის შესახებ, თუ დაუშვათ აი რაღაც პროფესიონალიზმი როგორ განავითაროთ, ახალი სწავლის კურსები, ან რაღაც ამდაგვარი, გაიარეთ აუცილებლად, რატო? იმიტომ რომ ნელ-ნელა სამყარო თქვენ გამზადებთ იმისთვის, რომ დაიკავოთ გარკვეული თანამდებობა და გახდეთ ხელმძღვანელი პირი. რაც შეეხება მორიელს აშკარად გამოცოცხლდება, ჯანზე მოდის, ენერგია ემატება ყოველ დღე და ერთ-ერთი ფავორიტია, მოდი ასე ვთქვათ, ამ უკვე კვირისა, ოღონდ ეს ნელ-ნელა ხდება, თავისთავად ინტუიცია უფრო მზარდია, სწორ არჩევანს აკეთებთ, აქ პრიორიტეტებს სწორად დასახავთ და გეძლევათ საშუალება, რომ საინტერესო ახალ იდეა პროექტებში ჩაერთოთ. გინდათ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, გინდათ ინდივიდუალური საქმიანობა, ძალიან კარგად მიდის. მატერიალური მდგომარეობა შეიძლება გაუმჯობესდეს და ძალიან კარგი დრო გაქვთ მგზავრობისთვის. უცხოელებთან აქტიური კონტაქტები, უცხოეთში მივლინება. იქნება ძალიან ნაყოფიერი და უცხოელებთან შეიძლება ძალიან საინტერესო პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოყალიბდეს. რაც შეეხება ახლა უკვე მშვილდოსნებო, ჯერ კიდევ კვირა კარგია. შემდეგ კვირიდან ცოტა მეტი სირთულეები იქნება, ამიტომ ამ კვირაში მოასწარეთ მნიშვნელოვანი საქმეები. სხვა შორის ჯანზე ხართ, ენერგიას საკმაოდ ბევრი გაქვთ, ოპტიმიზმი, ახსოვს, გონებამახვილობა, ბრწყინვალე, საინტერესო ახალი იდეების, კრეატიული იდეების რეალიზაციის დროა. აქ გაქვთ საშუალება იმისა, რომ ამავდროულად გაასაიდუმლოთ ინფორმაცია, არ გათქვათ წინ და წინ, მაშინ გაცლებით უკეთესად წარმართავთ ნებისმიერ საქმეს და უფრო მეტის პარტნიორული თანამშრომლობაც კარგი იქნება. ამიტომ პარტნიორები გეხმარებიან მაქსიმალურად, რაც მეტად შეინარჩუნებთ კარგ, სტაბილურ, გინდათ საქმიან, გინდ პროფესიონალურ ურთიერთობებს და თან პირადი ურთიერთობას გაქვთ სტაბილური, ეს თქვენი წარმატების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია და შეიძლება ძალიან საინტერესო პროგრესული რაღაცა მეთოდოლოგიებიც მონახოთ და განახორციელოთ კიდეც. რაც ერთიორად გაზრდის თქვენ
მოდელს ავტორიტეტს საზოგადოებაში. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებლებს, თხის რქება უპირველეს ყოვლისა ენერგოტონუსი მატულობს ყოველ დღე. ნელ-ნელა მოდიხარ ჯანზე, შრომის უნარიანობა მატულობს, ნაკლებად იღლებით, ნებისყოფა უფრო ძლიერი ხდება, გონება מחვილობა გემატება და სხვა შორის ბიზნეს საქმიანობისთვისაც საკმაოდ კარგი პერიოდია. ეს არის ის დრო, როდესაც თუ რაღაც ქონდა დაუშვათ პრობლემები ჯანმრთელობასთან, გამოსწორდება, უმჯობესდება ურთიერთობა კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, პროფესიონალური კუთხით, ბიზნეს საქმიანობის კუთხით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პერიოდია და ეს დრო გაძლევთ იმის საშუალებას, რომ ყველაფერი დაალაგოთ. დაუშვათ იყო არეული რაღაც ურთიერთობები, ან რაღაც თქვენი აზრები, ან რაღაცა თქვენი მდგომარეობა, ახლა ეს ყველაფერი ლაგდება. როგორც სახში, ასე სამსახურში, რაც გაძლევთ მეტად წინსვლის განვითარების შესაძლებლობას და ახალი პერსპექტივების დასახვის შესაძლებლობასაც. მერწყული ზოდიაქოს რაც შეეხება მერწყულისთვის კარგი კვირა, სხვა შორის თუ რაღაც იყო დაულაგებელი ურთიერთობები, მათ შორის დაუშვათ შვილებთან, სასკოლო პარტნიორებთან, ეს ყველაფერი დაალაგდება. არსებული ურთიერთობა უფრო მეტად ამაღლდება მათთან მიმართებაში, რაც კიდევ უფრო მეტად განსაზღვრავს თქვენს წარმატებებს და ძალიან კარგი პერიოდია კონკურსებში, ლოტარეებში მონაწილეობის მისაღებად. სხვა შორის აქ შეგიძლიათ არაერთი საყუპაცხოვრებო საკითხებიც კი გადაწყვიტოთ და სხვა შორის გაალამაზოთ თქვენი ბინა თუნდაც, ხო? ან აგარაკი. ამასთან ერთად აქ ინტუიცია მზარდია, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორად მოქმედებთ. ფინანსური კუთხით საკმაოდ კარგი პერიოდი, აქაც შეიძლება მიიღოთ ადრეული საქმეებიდან ფინანსური დივიდენდები და გარკვეული კაპიტალ დაბანდებების განახორციელოთ ან ინვესტიციები, რომელიც ყველაფერი უნდა მოასწროთ შაბათამდე. მაშინ ეს მოგცემთ უკვე ახალ დივიდენდებს და ახალ შესაძლებლობებსაც. ამიტომ კვირა მაინც აქტიურად უნდა გავლოთ. რაც შეეხება თევზებს, სიყვარულის დრო აქვს თევზებს. აუკეთესო პერიოდია ქორწინებისთვის, სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისთვის, შვილებთან კონტაქტისთვის, აი დაუშვათ ვისაც უნდა დაფეხმძიმება, აი საუკეთესო პერიოდია დაფეხმძიმების თვალსაზრისითაც და აქ მოდი ასე თქვა თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა თამაშებში მონაწილეობა მიიღოთ, კონკურსებში და აქაც წარმატებული იყოთ. აქ უფრო პრაგმატული ხდებით, ფანტაზიები ნაკლებად გაწუხებთ და პრაგმატული მოქმედება თქვენი წარმატების წინაპირობა ხდება. საუკეთესო დროა ინტუიციაზე დაყრდნობით მოქმედებისთვის. ერთ-ერთი მთავარი სამნიშნიდან კერჩხიბი მორიელი თევზები თქვენ ერთ-ერთი ხართ, რომელსაც იწყება ძალიან საინტერესო პერიოდი. შემოქმედებითი კუთხით, ბიზნეს საქმიანობის კუთხით, გინდათ პირადში, გინდათ საზოგადოებრივში, თქვენი რეიტინგი საგრძნობად მატულობს, რაც გაძლევს საშუალებას იმისა, რომ მოხდეთ ყურადღების ცენტრში, იყოთ წარმატებული და წახვიდეთ ყოველხრივ წინ. კეთილი, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. ტრადიციულად ვინც გაფრთხილებულია, შეერაღებულია, ეს ვიცით და ორშაბათს ამ ფორმატში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. თუმცა შემიძლია რეკომენდაცია მოგცეთ, გამოიწეროთ ჩვენი TikTok გვერდი და ყოველ ორშაბათს იქ ნახოთ მიხეილ ცაგარელის ასტროლოგიური პროგნოზი კვირის, ასე რომ იქაც შემოგვიერთით. მადლობა დროებით დაგემშვიდობებით.